დიდი მადლობა ბატონო თავმჯდომარე, პატივცემულო დეპუტატებო. პირველ რიგში მე მადლობას გიხდით მოლოცვებისთვის. ძალიან ვაფასებ თქვენს კეთილსურვილებს. ჩვენ ამ დღეების განმავლობაში დეტალურად მიმოვიხილეთ ჩვენს მიერ განხორციელებული საქმეები, მნიშვნელოვანი რეფორმები, კიდევ ერთხელ შევახსენთ საზოგადოებას თუ სად ვიყავით, სად ვართ და სად გვინდა რომ ვიყოთ. მე ასევე დეტალურად წარმოგიდგინეთ ის ძირითადი, ასე ვთქვათ, პარამეტრები და კონტურები გამოვკვეთეთ ჩვენი გრძელვადიანი განვითარების, რაც ჩვენი ღრმარწმენით მოიტანს კეთილდღეობა ჩვენი მოსახლეობისთვის და განვითარებას და ჩვენი საქართველოს გაძლიერებას. ბუნებრივია ძალიან ბევრი ცილისწამება მოვისმინეთ, ძალიან ბევრი ტყუილი, ძალიან ბევრი манипуляცია. ეს გვესმის ძალიან კარგად, ვინაიდან ვიცით თუ ვისთან გვაქვს საქმე. ბატონმა ირაკლიმ ძალიან სწორი შეფასება გააკეთა. როცა შეადარა მორიელს, ის ძალა, რომელმაც ძალიან ბევრი უბედურება მოუტანა ჩვენს ქვეყანას. ჩვენ ყოველთვის მეგობრებო, უნდა შევახსენოთ ჩვენს თავს პირველ რიგში. და ვსაუბრობთ რა ჩვენს ახლო წარსულზე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ შევედაროთ ნაცმოძრაობას. და წარმოვაჩინოთ ისე იმგვარად ჩვენი თავი თუ როგორი კარგები ვართ. არამედ ეს კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ჩვენს თავს, ჩვენს მოსახლეობას, რომ წარსულში ჩვენ ძალიან ბევრი შეცდომა დავუშვით. არაერთხელ გაჟღერდა ამ დარბაზში 90-იანი წლები. 30 წელს ითვლის ჩვენი ახალგაზრდა დემოკრატია. ძალიან ბევრი ტრაგიკული შეცდომა, ფატალური შეცდომა დავუშვით ჩვენმა ხალხმა. და იმ ელიტებმა, რომლებიც მართავდნენ ქვეყანას წლების განმავლობაში. და მოდით ვთქვათ, მაშინ რას მივახციეთ ამ წლების განმავლობაში. 90-იან წლებში მას შემდეგ რაც ჩვენ აღვადგინეთ დამოუკიდებლობა, რა თქმა უნდა, მთელი ერი იყო მაშინ გაერთიანებული საერთო დიდი მიზნის გარშემო. ეს იყო ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენის დიადი იდეა. რასაც მივახციეთ, ბუნებრივია დაინგრა საბჭოთა კავშირი. ამის შემდეგ ჩვენი უპასუხისმგებლო პოლიტიკური ელიტების მიერ ქვეყანა ჩაება სამოქალაქო ომში, ძმათამკვლელ ომში. ჩვენ დავკარგეთ ტერიტორიები. მივიღეთ ომი აფხაზეთში, სამაჩაბლოში. ჩვენმა გათიშულობამ და ერის გახლეჩვამ განაპირობა ის, რაც განაპირობა, რადგან მე ახლა ვსაუბრობ. რამდენიმე კვირის წინ საქართველოში იმყოფებოდა ლიტვის პრეზიდენტი, რომელთანაც მე ძალიან დიდი დამწუხრებით ბუნებრივია, როცა ვსაუბრობდი ჩვენს ახლო წარსულზე, მათ შორის პარალელებს ვავლევდით, თუ როგორ გაიარა ბალტიის ქვეყნებმა ეს გზა და როგორ მიაღწიეს ევროკავშირთან ინტეგრაციას, ევროკავშირის წევრობას, ნატოს წევრობას და ამ დროს ჩვენ გავიხსენეთ თუ სად ვარ ჩვენ დღეს საქართველო და რა შეცდომები დავუშვით. მე ძალიან დამამახსოვრდა მისი ნათქვამი, რომ მაშინ ლიტველი ხალხი იყო გაერთიანებული. მაშინ არ არსებობდა ფრაგმენტაცია, არ იყო ერი დახლეჩილი. აი ამ გაერთიანებამ მიაღწია ის და შეაძლებინა ლიტველ ხალხს ის, რომ დღეს ლიტვა, ბალტიის ქვეყნეთის წევრები არიან ევროკავშირის და ნატოს წევრი ქვეყნები. არიან ძლიერი სახელმწიფოები. და ჩვენ სად ვართ დღეს, მეგობრებო? დღესაც ვართ სამწუხაროდ, საუბედუროდ იქ, სადაც ვიყავით 90-იანებში. ისევ დაყოფა, ისევ ერთმანეთის სიძულვილი, ისევ ერთმანეთის ცილისწამება და ეს გაუთავებელი კინკლაობა. ამ დროს რა ხდება ჩვენს რეალობაში? მე აქ, რა თქმა უნდა, ოპონენტებისგან სხვა რა უნდა მომესმინა თუ არა რაღაც აბსურდული ბრალდებები, თქოს შინაარსგან დაცლილი ხედვა წარვადგინეთ. მაშინ როცა მე დეტალურად ვისაუბრე ყველა მიმართულებაზე. დეტალურად კიდევ ერთხელ შევახსენე ჩვენს თავს, თუ ყველა მიმართულებით რამხელა პროგრესი ქონდა ბოლო წლებში. მე არ ვიძახი, რომ ჩვენ ვართ უშეცდომონი. პირიქით, ჩვენც ბევრი შეცდომები დავუშვით. მაგრამ არ დაგვიშვია დანაშაული, მეგობრებო. ჩვენ როცა ვესაუბრებით ოპონენტებს და როცა მე ხელს ვიშვერ, რა თქმა უნდა, გულისხმობ დამნაშავე პირებს წინა ხელისუფლების ნაცმოძრაობის, რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გვახსოვს. უნდა გვახსოვდეს. უნდა ახსოვდეს ჩვენს ამორჩევას და ჩვენს მოსახლეობას, რომ შეცდომები აღარ უნდა გავიმეოროთ.
ჩვენ აღარ გვაქვს შეცდომების გამეორების უფლება. არაერთხელ გავიხსენეთ და ვახსენეთ 2008 წლის აგვისტოს ომი. მე მესმის რომ ეს მათთვის არის ძალიან მძიმე ჭრილობა. მაგრამ მეგობრებო, ეს თქვენი მძიმე მემკვიდრეობაა. თქვენ დაგვაკარგინეთ ტერიტორიის 20%. ნაცმოძრაობამ სააკაშვილის მთავრობამ შემოაბრუნა რუსული ჯარი, რითაც მათ დააკანონეს ქვეყნის ოკუპაცია. მეორე ის რომ ჩვენ უნდა შევახსენოთ კიდევ ერთხელ ჩვენს თავს, რომ წლების განმავლობაში მეგობრებო, წინა ხელისუფლების დროს ხდებოდა მუდმივი ჩაგვრა ჩვენი მოქალაქეების. ჩაგვრა, ტერორი, წამება, არაადამიანური მოპყრობა ციხეში თუ ციხის გარეთ. გაუპატიურება და ასე შემდეგ. უმძიმესი მემკვიდრეობა გვერგო ჩვენ ქართულ ოცნებას. აღარაფერს საუბრობთ, რა თქმა უნდა, არც ადამიანის უფლებებზე, არც მედიის თავისუფლებას, რომელზეც ბატონ მარჩილმა ისაუბრა, რომელიც აღარ აინტერესებთ მათ, სასამართლოს დამოუკიდებლობას გვესაუბრებიან ჩვენ. იმ სასამართლოს დამოუკიდებლობას, რომელიც იყო 2012 წლამდე პროკურატურის უბრალოდ დანაყოფი. რასაც ეთყოდა პროკურორი, იმას გააკეთებდა მოსამართლე. დღეს ეს ადამიანები გამოდიან და გვეუბნებიან ჩვენ, რომ რატომ რჩებიან დღეს კიდევ სასამართლოში ბატონი მურუსიდე და სხვები. რამდენიმე გვარი აქვს დაზეპირებული. ბატონები, უკაცრავად, თქვენ მოგმართოთ ნაცმოძრაობის წარმომადგენლებს. თქვენ რატომ რჩებით პოლიტიკაში დღეს ამ მძიმე წარსულის მემკვიდრეები? შემოქმედები. და მეორე, რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრი ისაუბრეს, ბატონი რომანი გამოვიდა ტრაფარეტული სიტყვებით სიმართლე, სიმართლე, სიმართლე და მან გვესაუბრა მხოლოდ სიხალბე, სიხალბე, სიხალბე. ბატონი რომან გოცირიძე, რომელიც არის კუპონის ფუძემდებელი ჩვენს ქვეყანაში. თუ გახსოვთ კარგად კუპონი და კუპონიზაცია. აი ეს კაცი დღეს გველაპარაკება ჩვენ, რომ ყველაფერს თავი დავანებოთ. სოფლის მეურნეობაში გვეუბნება, რომ ნაცმოძრაობას ხდება უფრო მეტი პროგრესი, ვიდრე ჩვენს მთავრობას. ამაზე მეტი სისრუე რა შეიძლება მოვისმენოთ თქვენგან ბატონო რომან. დაასრულებინეთ ბატონო რომან. მეორე, რა თქმა უნდა, მე უნდა ვუპასუხო. სიგარების მაჩვენებელი 2012 წლამდე იყო 27-38%. ახლა არის 19-21%. ეს დამოკმაყოფილებელი რა თქმა უნდა არა. და სწორედ ჩვენი ხედვით, ჩვენი გეგმების მიხედვით ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ სიგარების მაჩვენებელი მინიმუმ გავანახივროთ უახლოეს წლების განმავლობაში. შემდეგ უმუშევრობა 2012 წელს იყო 26.7%, ახლა გვაქვს 21%. რა თქმა უნდა, ესაც უნდა გავანახივროთ უახლოეს წლებში და ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ. მე არ შემიძლია უპასუხო დავტოვო ბატონი ხაზარაძის საუბარი და მისი გამოსვლა. ჯერტი მინდა ვთქვა, რომ როდესაც ბატონი ხაზარაძე საუბრობს ბატონ ივანიშვილზე, მე შედარებისთვის ფაქტებით მინდა მიმართო მას და ძალიან სამწუხაროა, რომ იგი არ ესწრება დღეს დარბაზში. ჩვენ აქ მთელი მთავრობა ვესწრებით, თითოეულის გამოსვლას დავესწრით, ყურადღებით მოგესმინეთ ყველას. ბატონმა ივანიშვილმა 3 მილიარდი დოლარი დახარჯა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის საკუთარი ჯიბიდან. ბატონმა ხაზარაძე მეგობრებო შედარებისთვის ანაკლიის პროექტისთვის, რომელსაც იგი თავად უწოდებს საუკუნის პროექტს, დახარჯა 3 მილიონი დოლარი. დღეს ბატონი ხაზარაძე და მისი ჯგუფი წასული არის სასამართლოში, უცხოეთ სასამართლოში და ქვეყანას უჩივის რამდენს? 1.5 მილიარდ რომ ქვეყანას ჩვენ ხალხს წაგლიჯოს 1.5 მილიარდ. აი ეს არის პასუხი თქვენს დემაგოგიაზე, მეგობრებო. და თქვენეული ხედვა ბატონ მამუკა არ არის საუკუნის პროექტი, ეს არის საუკუნის ძარცვის პროექტი, მეგობრებო. მაშინ როცა მთავრობამ ყველაფერი გააკეთა, დაწყებული ყოფილი პრემიერ-მინისტრ პარტიის თავმჯდომარის ბატონ ივანიშვილის
დროს, შემდეგ ჩემი პრემიერობის დროს, ყველა პრემიერის დროს. ამ პროექტს ჰქონდა სრული მხარდაჭერა. მთავრობამ დახარჯა 60 მილიონი ლარი. მეორე 300 მილიონი ლარი ჰქონდა აღებული ვალდებულება, მიწები გამოისყიდა და შემდეგ 100 მილიონი დოლარი ჰქონდა ასევე ვალდებულების აქ დაგებული და 4-ჯერ გადაუადეს შესრულება. დღეს რომ ჩახოთ ანაკლიაში ნახავთ რომ იქ არის ქვიშის გორები და ხალხი ვერ სუნთქავს ადგილზე. იმიტომ რომ დაიწყეს რაღაც სამუშაოები, რაც გითხარით 3 მილიონი დოლარი ჩემი ინფორმაციით არის დახარჯული ბატონი ხაზარაძე და მისი ჯგუფის მიერ და რეალურად შესრულებული არის არაფერი. ამბობენ რომ დახარჯეს 80 მილიონი. დაუშვათ დახარჯეს 80 მილიონი. მაინც უჩივიან 1.5 მილიარდს ჩვენს როგორც ბატონი ვაშაძე იტყოდა გაღარიბებულ ქვეყანას და ვართ ღარიბი ქვეყანა. რაზეა საუბარი მეგობრებო? ამდენი ფარისეულობა და სიხალბე არის დამღუპელი მეგობრებო. დამღუპელია ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოქალაქეებისთვის. ასევე მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდად მოუხდა ყურში. არაერთმა გამოსულ, მათ შორის ბატონო ვაშაძემ, ქალბატონ ჩარკვიანი გამოდის და ქვეყანას მოიხსენიებს შემდეგ ეპითეტებით. ყველაზე უბედური ქვეყანა იქ ძალიან მერიდება ამის თქვა, ჩამპალი ქვეყანა და შემდეგ. თქვენ ქვეყანა არ გიყვართ მეგობრებო? როგორ საუბრობთ საერთოდ ჩვენს სახელმწიფო, ჩვენს ქვეყანას როგორ საუბრობთ საერთოდ რომ გამოდიხართ ლაპარაკობთ? და ჩვენ რა თქმა უნდა დიდი სურვილი გვაქვს რომ ჩვენ ყველანი გავერთიანდით. ასეთი დამოკიდებულებით მე უბრალოდ არ მესმის, ვერ ხედავ პერსპექტივას ამ ოპოზიციასთან, ნაციონალურ მოძრაობასთან, როგორ შეიძლება რომ ჩვენ ვითანამშრომლოთ. ქვეყანა 6 თვის განმავლობაში აყოფეს საბოტაჟის რეჟიმში. პასუხი არ გაუწია დღეს ჩვენი მოქალაქეებისთვის. რატომ დააზიანეს ჩვენი სახელმწიფო? იცით რას მეუბნებიან ჩვენი ამერიკელი და ევროპელი მეგობრები? რომ ისინი დაიღალნენ ნაცმოძრაობის წევრების, ლიდერების ჩივილით ჩვენზე. და ჩვენზე კი არა კონკრეტულად ჩემზე ან ლიდერებზე, არამედ ჩვენი ქვეყნის პრობლემებზე. რეალურად იმაზე, რომ აქ რაღაც საშინელება ხდება. ჩვენ მოვიყვანეთ რამდენი მაგალითი. და ღიად გააჟღერეს, რომ დღეს თურმე მათივე შეფასებით ნატოს წევრი არ არის, ქვეყანა არ არის მზად რომ გახდეს ნატოს წევრი. შევახსენეთ კიდევ ერთხელ მათ, რომ ისინი თავგამოდებით, დაჟინებით ითხოვდნენ არ მიეცათ ქვეყნისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის, მათი თანამოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმი. ჩვენ ამას მივახციეთ მეგობრებო და კიდევ უფრო მეც მივახცევთ. მიუხედავად თქვენი ამ მავნებლური პოლიტიკისა. მე არ მოვერდები ამის თქواس. ეს არის მავნებლობა მეგობრებო. ეს მავნებლობა უნდა დაამთავროთ. უნდა დაამთავროთ, იმიტომ რომ ასე ქვეყანა ვერ განვითარდება. აქ საუბრობდნენ რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არის შემცირებული. და ასეც არის ნამდვილად. მე შეგახსენებთ იანვრის თვეში ბატონი მელია, რომელიც ატომაც არ დადეს. მე მესმის მისი რომ გაუჭირდებოდა ყოფნა. იმიტომ რომ ჩვენ ვართ დარბაზში. იანვარში ყოველ დღე იმეორებდნენ რომ გაზაფხულზე უნდა მოხდეს რევოლუცია. რატომ ამბობენ ამას? ამბობენ იმიტომ რომ ინვესტორს არ კონდეს პროგნოზირებადობის შეგრძნება. სტაბილურობის შეგრძნება. ერთ-ერთი მთავარი და მე შემთხვევით არ გამიხსენებია 90-იან წლები. არც 2008 წლის ომი. მთავარი რაც ყველა სჭირდება მეგობრებო. როგორც ჩვენს მოქალაქეებს პირველად ჩვენს ხალხს, ისე უცხოელებს, ვინც აქ ცხოვრობენ, ისე ინვესტორებს, ვინც ფულის ჩადებას აპირებს ჩვენს ქვეყანაში, არის პოლიტიკური სტაბილურობა. სტაბილურობა. და ერთადერთი ძალა, მეგობრებო, კიდევ გავიმეორებ, ყოველთვის ამას ვამბობ და ყოველთვის შევახსენებ ამ ადამიანებს. ვინც ამ 30 წლის განმავლობაში უზრუნველყო რეალურად უწყვეტი მშვიდობა და სტაბილურობა არის ქართული ოცნება. როცა ჩვენს ქვეყანაში მიუხედავად აი ამ მავნებლური პოლიტიკისა, მათი მუდმივი უწყვეტი საბოტაჟისა, ჩვენ მაინც შევინარჩუნეთ მშვიდობა და სტაბილური განვითარება ჩვენი ქვეყნის. მივახცეთ შეკითხვები არის უამრავი და რა თქმა უნდა ამ დემაგოგიასთან და სიხალბესთან ერთად რა თქმა უნდა არის ძალიან ბევრი ცილისამებაც. რომ მთავარი მიღწევები რა არის ქართული ოცნების. 1 ოქტომბერი არის მთავარი მიღწევა ჩემი აზრით.
1 ოქტომბერი, როცა მთელი ქვეყნის მოქალაქეები, მთელი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა რეალურად გათავისუფლდა აი თქვენი ჩაგვრელი რეჟიმისგან. და შემდეგ მე ძირითადად გამოვყო ყველა მიმართულებით პრაქტიკულად. იქნება ეს ადამიანის უფლებები. გუშინ მაგარ 27 ივნისს 7 წლის წინ ჩვენ გავაფორმეთ ხელმოაწერეთ ავსტრიების ხელშეკრულებას. მივახციეთ უვიზო რეჟიმს, თავისუფალ ვაჭრობას. ყველა მიმართულებით, იქნება ჯანდაცვა, განათლება, სპორტი, კულტურა, პოლიციის რეალურად დეპოლიტიზება და მისი გაძლიერება, უსაფრთხოების სამსახურის გაძლიერება, ყველა მიმართულებით, ჯარის გაძლიერება. ჩვენ გვაქვს ხელშესახები პროგრესი. ეს არის საკმარისი, რა თქმა უნდა, არა. მე ჩემს გამოსვლაში ვისაუბრე, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად, რა თქმა უნდა, ჩვენთვის თავარი გამოწვევა არის ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი მოსახლეობის სიღარიბე, მეგობრებო. 9 მილიონზე მეტი დღეს სახელმწიფოსგან ღებულობს შემწეობას, რომ გადარჩნენ. ამ პირობებში, მათ შორის 180,000 ბავშვი არის, მეგობრებო. ამ პირობებში მათ არ აინტერესებთ აბსოლუტურად არ ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობა, არ სტაბილურობა, გარდა პირადი ეგოსი. აი სწორედ პირადი ინტერესების გამო ხდება ყველაფერი. ის რაც ბატონმა ხაზარაძემ თქვა, მხოლოდ პირადი ინტერესების გამო იყო. რაც ბატონმა ვაშაძემ ასევე პირადი ინტერესები იყო, მის პირადი ამბიციების გამო იყო. და აღარ ვსაუბრობ ხა, რა თქმა უნდა, ნაცმოძრაობაზე და მათ პირად, ასე ვთქვათ, ამბიციებს და მათი ბელადის პირად ძრახებზე, რომელიც ყველაფერზეა წამსვლელი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ. დაანგრევს ამ ქვეყანას, კიდევ გაყიდის, კიდევ ჩააბარებს, ტრებს, ოკუპაციას გააკეთებინებს დამატებით ტერიტორიების იმისთვის, რომ მან ხელახლა მოიპოვოს ძალაუფლება. ამას ვერ ეგრესებით, მეგობრებო. თქვენ ძალიან უხერხულად გრძნობთ თავს, ვინაიდან ისევ მიწევს საუბარი მათ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ მემკვიდრეობაზე. მე ვისაუბრე ძალიან ბევრი ვისაუბრე, რა თქმა უნდა, ჩვენს გრძელვადიან ხედვაზე. მაგრამ მეორეს მხრივ, მეგობრებო, ჩვენ არ უნდა დაგვავიზდეს, როგორ მოვედით დღევანდელობამდე. ერთის მხრივ წარსული უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, რომ ჩვენი მოქალაქეობა, ჩვენი თავი, ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ხალხი უნდა დავაწყოთ შეცდომების გამეორებისგან. მეორეს მხრივ სად ვარ დღეს და სად გვინდა რომ ვიყოთ. აი სწორედ ამ ხედვაზე ავაგეთ ჩვენი გამოსვლაც, მთავრობის ხედვა სწორედ ამაზე არის დაფუძნებული, ჩვენი პოლიტიკაც და მე მინდა მადლობა გადავუხადო საქართველოს პარლამენტს, თითოეულ დეპუტატს, ვინც გვერდში გვიდგას ჩვენ მთავრობას და როგორც ერთიანი გუნდი, მე მჯერა რომ ჩვენ ერთად ძალიან ბევრი საქმის გაკეთება შეგვიძლია. გამოწვევები ბუნებრივად ძალიან ბევრია. კიდევ გავიმეორებ პანდემია და მე მინდა აქვე კიდევ ერთ გავიმეორო ვაქცინაციასთან დაკავშირებით იყო არაერთი შეკითხვა დასმული. იმის მიუხედავად რომ მე ვისაუბრე და 2-3 დღეში უკვე შემოვა პირველი მილიონი ვაქცინა. შემდეგ გაჩვენეთ შემდეგი ეტაპები. Pfizer-ის კიდევ 1 მილიონი, შემდეგ კიდევ 1 მილიონი სხვა დოზა ჩინური ვაქცინების. უწყვეტად მაინც აგრძელებენ დემაგოგიას და ციცურვეს. რომ მთავრობას არ აქვს თურმე ესე იგი ვაქცინაციის გეგმა და ასე შემდეგ. შეგახსენებთ რომ გვაქვს ჩვენ დალაგებული თავიდან ბოლომდე ეს სისტემა, მათ შორის ექიმებისგან შემდგარი ბრიგადები, რომელმაც დღეში 20-დან 30-მდე ვაქცინა უნდა ჩაადაროს, აცრა უნდა ჩაადაროს. ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად მუშაობთ კოვაქსის პლატფორმიდან, რომელიც იყო დამოკიდებული მთავრობა მანამდე. როცა მე სანამ მე დავინიშნებოდი. იყო გარკვეული შეფერხება და თქვენ იცით რომ ევროპის ქვეყნებსაც ძლიერ სახელმწიფოებს ჰქონდათ ძალიან ბევრი შეფერხება ვაქცინების მიწოდებას დაკავშირებით. შემდეგ ჩვენ შევცვალეთ, როცა მე დავინიშნე და შემდეგ აგერ მინისტრი აქტიურად იყო ჩართული, ჩვენ ერთად პირადად ვესაუბრებოდით, როგორც Pfizer-ის ხელმძღვანელს, ასევე ჩინეთის ხელისუფლებასთან ჰქონდა ჩვენ პირდაპირ მოლაპარაკებები და მიმოწერები და მივახციეთ იმ შედეგს, რაც უკვე მოგახსენეთ. რაც შეეხება ეკონომიკის აღდგენას, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან დიდი ოპტიმიზმის მომცემი არის ის ფაქტი, რომ ეკონომიკის სწრაფი აღდგენა მიმდინარეობს. აპრილის თვეში ჰქონდა ჩვენ 45%-მდე ზრდა, მაისის თვეში ჩვენ ველოდებით 25%-იან ზრდას მინიმუმ, რაც გვაძლევს ძალიან დიდი ოპტიმიზმის საფუძველს. ეს ამ ადამიანებს, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ესმით. მათ შორის ბატონ რომანს. კარგად ესმის. ეს რას ნიშნავს?
და მათი ეს გამოსვლა, მათი ეს პესიმისტური გამოსვლებიც ყველაფერი ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს, რომ რაიმენაირად ეს პოზიტიური მოლოდინები შეცვალონ და შეაფერხონ. ამას ემსახურებოდა ბატონი არმაზ ამ ბუმბერაზე ადამიანის ნათქვამი, რომ ესე იგი ჩვენ თურმე მთავრობა ვამზადებთ გაყალბებას თვითმმართველობის არჩევნების, ამას ემსახურება ის, რომ შეიქმნას კიდევ ხელახლა რაღაც არასტაბილურობის განცდა. მე გაძლევთ გარანტიას ჩვენი გუნდი, მთლიანად ჩვენი გუნდი, მთელი მთავრობა, რომ ჩვენ ვიქნებით მაქსიმალურად მობილიზებული. მთელი საპარლამენტო გუნდი, მთელი უმრავლესობა, ჩვენი ქართული ოცნება, რა თქმა უნდა, ჩავატარებთ უპრეცედენტოდ გამჭვირვალე ღია თავისუფალ არჩევნებს და დამაჯერებლად ყველა მუნიციპალიტეტში გაიმარჯვებს ჩვენი პარტია. მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ საპარლამენტო უმრავლესობას, ჩვენი პარტიის თავმჯდომარეს, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერებს, ბატონ თავმჯდომარეს, თითოეულ დეპუტატს. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ გავაგრძელებთ კონსტრუქციულ რეჟიმში ოპოზიციის გარკვეულ ნაწილთან, რა თქმა უნდა, თანამშრომლობას და ჩვენ მზად ვართ, მთავრობა მზად არის, რომ ღიად გააგრძელოს მუშაობა თქვენთან ერთად, იმისთვის, რომ ჩვენს მოქალაქეებს მაქსიმალურად შემოსუბუქოთ დღევანდელი მძიმე მდგომარეობა. ჩვენი მთავარი ხედვა რაც არის ინფრასტრუქტურის მიმართულებით, სოფლის მეურნეობის, იქნება ეს ეკონომიკის მიმართულებით, ადგილობრივი წარმოების განვითარების, ქართული ჯარის განვითარების და გაძლიერების, პოლიციის გაძლიერების, თუ ყველა მიმართულებით ემსახურება იმას, რომ 2030 წელს ეს არ თუ ისე შორს არის, მეგობრებო. რა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, გავიდა სულ რაღაც 8 წელი, 8-9 წელი გავიდა. როდესაც ჩვენ გვაგრედიგებენ ოპონენტები, მე მინდა მათ შევახსენო, რომ არ არსებობს ნორმალური სახელმწიფო, რომელიც არ იხედება შორს და არ გეგმავს, არ აქვს ზელვადიანი განვითარების ხედვა. ასე რომ კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და გისურვოთ მშვიდობა და სტაბილურობა. მადლობა. მადლობა.